საღამოშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 8-ზე, მე თეასი ჭინავა ვარ, ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. მუშაობის შეჩერების რეკომენდაცია კაზინოებს, სლოტ-კლუბებსა და ტოტალიზატორებს. მთავრობა კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ახალ გადაწყვეტილებებს იღებს. შეზღუდვა ეხებათ როგორც თურქეთის, ისე საქართველოს მოქალაქეებს და მესამე ქვეყნის მოქალაქეებს. სამინისტრო რეგულარულად ახორციელებს ძირითადი სასურსათო კატეგორიების მონიტორინგს იმისთვის, რომ ქვეყანაში დეფიციტი არ შეიქმნას. როგორია კორონავირუსის ეფექტი ეკონომიკაზე და როგორია სამთავრობო გეგმა? ივანე მაჭავარიანი სტუმრად ქრონიკაში. სავარაუდო განკურნების 1 და COVID-19-ის 5 ახალი შემთხვევა საქართველოში. როცა მივიღებთ კვლავ უარყოფით ნეგატიურ პასუხს, უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პაციენტი გამოჯამრთელებულია. დადასტურდა 5 დამატებითი შემთხვევა. ხელისუფლება კერძო კლინიკების მობილიზებას იწყებს. მთავრობის წარმომადგენლები ამ წუთებში ბრიფინგს მართავენ და ჩვენ ამ ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით, რომ ჩვენ ას მიმდინარე რეჟიმში ვახდენთ საზოგადოების ინფორმირებასაც იმ მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის, ისევე იმ სამუშაო რეჟიმში, რომელიც მთავრობაზე მიმდინარეობს. სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ დავასრულეთ შეხვედრა სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებთან, ბატონი პრემიერის თავმჯდომარეობით, რომელსაც ესწრებოდა ეკონომიკური გუნდი, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, შემოსავლების სამსახური, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი და რა თქმა უნდა, სავაჭრო ქსელების წარმომადგენლები, ძირითადი სავაჭრო ქსელების წარმომადგენლები, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრიათ დღეს. მე მინდა გამოვეხმაურო იმ ძალიან მომატებულ აქტივობას ბიზნეს ქსელში, სავაჭრო ქსელში და მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ სავაჭრო ქსელში ჩვენ დღეს შეგვეძლო გვენახა გარკვეულ ცალკეულ პროდუქტებზე მომატებული მოთხოვნა და ცალკეულ შემთხვევაში არაერთი დახლებიც. მინდა ძალიან მკაფიოდ განვაცხადო, რომ ჩვენ ქვეყანაში არ არის არავითარი შეხება პროდუქტების და სურსათის მომარაგებასთან დაკავშირებით. ყველა სავაჭრო ქსელში არის უზრუნველყოფილი რამდენიმე თვიანი მარაგი, ისევე როგორც რა თქმა უნდა ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად ვაკონტროლებთ მუდმივ რეჟიმში იმ ფაქტს, რომ ეს მარაგები ასევე იყოს უზრუნველყოფილი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, რომ დღეს ჩვენ არავითარი საფუძველი არ აგვაქვს პანიკისთვის, არავითარი საფუძველი არ აგვაქვს იმ მომატებული მოთხოვნისთვის, რომელსაც ჩვენ ყველანი ვხედავთ. ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მიუხედავად იმ ბევრი გამოწვევებისა, რომელსაც ჩვენი ჯანდაცვის სექტორი და ამ ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით მთელი საზოგადოება აწყდება, ამასთან ერთად საქართველოში ჯანდაცვის მდგომარეობასთან, ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობასთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან კარგი ვითარება ძალიან ბევრ ქვეყანასთან მიმართებაში. თქვენ იცით, რომ პაციენტების რაოდენობაც არის გვაქვს 30 პაციენტი, იცით, რომ ჯანდაცვის სექტორი სრულად აკონტროლებს ამ ეტაპზე ვითარებას, ჩვენი ეპიდემიოლოგები მუშაობენ იმისთვის, რომ ყველა კონტაქტი იყოს დადგენილი და შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს არავითარი საფუძველი იმისთვის, რომ ჩვენ ვიფიქროთ ან გამოვაცხადოთ საგანგებო ვითარება, საგანგებო მდგომარეობა, ამდენად ვაგრძელებთ მუშაობას იმ ჩვეულ რეჟიმში, რომელშიც უკვე ვიმყოფებით ბოლო პერიოდში, იცით, რომ ვიღებთ იმ ზომებს, რომელიც არის საჭირო სოციალური დისტანცირებისთვის, მაქსიმალურად შესაზღუდად იმ ზედმეტად შეკრებისთვის ან შესაძლო გავრცელების პრევენციისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არანაირად არ აისახება ჩვენი მაღაზიების ან სავაჭრო ქსელების მუშაობაზე, არანაირად არ აისახება იმ მუდმივ მოწოდებაზე იმ აუცილებელი პროდუქტების, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ერთობლივი მუშაობით ბიზნესთან უზრუნველყოფს. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა ყველამ ერთად გავერთიანდეთ ამ თვალსაზრისითაც ჩვენი სოციალური პასუხისგებლობა, სოლიდარობაც მათ შორის გამოიხატება იმაში, რომ ჩვენც არ ავყვეთ ზედმეტ ემოციებს, არ ავყვეთ პანიკას,
ძალიან კარგად გქონდეს გააზრებული, რომ ყველა სტრუქტურა, ყველა სახელმწიფო სტრუქტურა, ბიზნესი ძალიან ჭიდროდ და ძალიან კოორდინირებულად მუშაობთ იმისთვის, რომ გამოვრიცხოთ ნებისმიერი სახის შეფერხება. ამდენად ამ ეტაპზე ამ რაიმე სახის პანიკური შესყიდვის, რაიმე სახის განსაკუთრებული ქმედებების აუცილებლობა არ დგას. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ ეტაპზე არავითარი საჭიროება საგანგებო ვითარების გამოცხადების არ დგას, არც შესაბამისად ჩვენ არ განვიხილავთ ამ ეტაპზე საგანგებო ვითარების შემოღებას, შესაბამისად არ დგას არანაირი საჭიროება ასეთი ჭარბი რაოდენობით გარკვეული ტიპის პროდუქციის შესყიდვით. ყველა უნდა ვიცოდეთ, რომ რა თქმა უნდა ამ პროდუქციასაც აქვს გარკვეული ვადა და ჩვენ შეიძლება მერე ვთქვათ, ჩვენ თვითონ ჩვენი ოჯახები მოვაკლოთ იმ შემოსავალს და აღმოჩნდეთ ძალიან ბევრი ზეთით, მაკარონით, შაქრით ან მარილით ხელში, რომელიც მერე რამდენიმე დღის შემდეგ აღმოვაჩინთ, რომ ეს რა თქმა უნდა ჩვენ არ გვჭირდებოდა. ამდენად მინდა კიდევ ერთხელ დაგარწმუნოთ, რა თქმა უნდა არაორდინალური ვითარებაა მთელ მსოფლიოში, მაგრამ ასევე თქვენ ხედავთ, რომ უკლებრივ ყველა ნაბიჯს. ჩვენ ვთვლით წინასწარ, ვახორციელებთ ძალიან ბევრ პრევენციულ ღონისძიებას, ძალიან აქტიურად მუშაობთ ყველა სექტორის წარმომადგენელთან, ეს იქნება სავაჭრო სექტორი, იქნება ფარმაცევტული სექტორი, სამედიცინო სექტორი, თუ ნებისმიერი სხვა, ყოველდღიურ რეჟიმში ყველა ჩვენი სამთავრობო უწყება და რა თქმა უნდა ჩვენი ეკონომიკის სექტორის ყველა წარმომადგენელი ძალიან აქტიურად მუშაობს და ვისარგებლო ასევე შემთხვევით, რომ ასევე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ემსახურება ჩვენ მოქალაქეებს. ეს არის მოლარე, კონსულტანტი მაღაზიაში, ეს არის გამყიდველი ნებისმიერ მაღაზიაში, აფთიაქში, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დღეს საჯარო სექტორს ემსახურება, ნამდვილად იმსახურებს ძალიან დიდ დაფასებას, მადლობას თითოეული მოქალაქის მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთმანეთს გავუფრთხილდეთ, დავიცვათ ყველა ეს რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენი ჯანდაცვის სექტორი გვეუბნება და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია არის, რომ არ ავყვეთ პანიკას არავითარ შემთხვევაში. ბატონ ლევანს მინდა მივცე საშუალება, რომ ბატონმა ლევანმა უფრო დეტალურად მოგვახსენოს. დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ქვეყანაში არსებობს სურსათის ადეკვატური მარაგები, ამაზე სამინისტროს ზრუნავს მთავრობის სხვა წევრებთან ერთად. ჩვენ გვაქვს მუდმივი მონიტორინგის სისტემა, შექმნილია სამინისტროშიც სამუშაო ჯგუფი იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს მოწოდების ჯაჭვის ყველა რგოლთან მუდმივი და რეგულარული კომუნიკაცია, ეს უკავშირდება როგორც იმპორტიორებს, ადგილობრივ მწარმოებლებს, დისტრიბუტორებს და საცალო ქსელების წარმომადგენლებს. დღეს პრემიერის ხელმძღვანელობით გაიმართა საცალო ქსელების წარმომადგენლებთან შეხვედრა. თქვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად საქართველოში მთელი საცალო ქსელების ხელმძღვანელობა წარმოდგენილია დარბაზში, იმისთვის, რომ ჩვენ სიტუაციის მიმოხილვა კიდევ ერთხელ გაგვეკეთებინა, შეგვეფასებინა მათ შორის ბოლო დროს, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში გაზრდილი მოთხოვნის პირობებში არსებული სიტუაცია. ჩვენ შეგვიძლია სრული პასუხისმგებლობით ვთქვათ, რომ პანიკის არანაირი საფუძველი არ არსებობს და როგორც ქალბატონმა მაიამაც აღნიშნა, შეიძლება უბრალოდ ჩვენი ქცევა იყოს უსარგებლო, ისევე დავაზიანებელი ჩვენი ოჯახებისთვის, რაც ქმნის უბრალოდ დამატებით წნეხს და უხერხულობას იგივე სავაჭრო ქსელებში და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეობრივი სოლიდარობა გამოვიჩინოთ მათ შორის იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მუშაობენ ასეთ ქსელებში. ძალიან რთულია, რომ დღეღამის რეჟიმში ადამიანები ემსახურებოდნენ გაზრდილ მოთხოვნას ადამიანების ასეთ რიგებს, რომელიც დისკომფორტს ქმნის როგორც მომხმარებლისთვის და მყიდველისთვის, ისე სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებისთვის და მეც მინდა შევუერთდე უბრალოდ იმ შეფასებას, რომელიც ქალბატონმა ვიცე-პრემიერმა გააჟღერა. ძალიან მნიშვნელოვანია დავაფასოთ თითოეული იმ ადამიანის შრომა, ღირსეული შრომა, რომელიც დღეს საზოგადოებას ემსახურება. ეს არის როგორც საზოგადოებრივი წესრიგის დამცველები, სამედიცინო სფეროს თანამშრომლები პირველ რიგში, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს ასევე სასურსათო სფეროს თანამშრომლები და წარმომადგენლები მთელი მიწოდების ჯაჭვის განმავლობაში, ეს იქნება წარმოებაში ჩართული პირები, ეს იქნება დისტრიბუციის თანამშრომლები თუ იგივე საცალო ქსელების თანამშრომლები, მათ შორის მოლარეები, რომლებსაც უამრავ ადამიანებთან უწევს ურთიერთობა. ასე რომ
კიდევ ერთხელ ხაზგასმით ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ქვეყანაში სურსათის უზრუნველყოფის თვალსაზრისით არსებობს აბსოლუტურად საიმედო სიტუაცია. საქართველო უფრო მომზადებულია ვიდრე ევროპის ბევრი წამყვანი ქვეყანა. პანიკის საფუძველი არ არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სამოქალაქო რაღაც პასუხისმგებლობა ჩვენ ერთმანეთს გავუზიაროთ და გაცნობიერებული ქონდეს. დიდი მადლობა. მეც მოგესალმებით, იცით რომ გუშინაც ჰქონდა ჩვენ შეხვედრა სავაჭრო სექტორთან, დიდ სუპერმარკეტებთან, ქსელურ მაღაზიებთან, ვისაუბრეთ არსებულ ვითარებაზე, დავრწმუნდით და დღესაც უკვე პრემიერ-მინისტრთან იგივე გაჟღერდა, რომ მარაგები დღეს სავაჭრო ქსელში არის საკმარისზე მეტი, მინდა გითხრათ, ძალიან კარგად არის ჩვენი სავაჭრო ქსელი, სავაჭრო სექტორი მომზადებული ყველა გამოწვევისთვის. აქედან გამომდინარე, მეც მინდა ვთქვა, რომ რაიმე საფუძველი ესეთი აჟიოტაჟური მოხმარებისთვის ზოგიერთი პროდუქტზე, ასე ვთქვათ, ირაციონალურად გაზრდილი მოთხოვნის არ არსებობს. ჩვენ სრულიად მართავთ, მათ შორის ლოგისტიკურად მომარაგების საკითხს. ჩვენ ჩართული ვართ თითოეული კონკრეტული მიწოდების ჯაჭვის მონიტორინგში, ყველა პრობლემა ძალიან სწრაფად მოდის ჩვენამდე და ჩვენ ამას ვაგვარებთ. აქედან გამომდინარე, არანაირი საფრთხე შეუფერხებელ მიწოდებას პროდუქტების, პირველადი მოხმარების საქონლის ჩვენ სავაჭრო ქსელებში არ არსებობს. აქედან გამომდინარე, ყველა მოქალაქეს მინდა მოუწოდოთ, ნუ აყვებიან რაღაცა ესეთ ირაციონალურ შიშებს, გვესმის ყველას, რა თქმა უნდა, კორონავირუსი ეს არის გლობალური გამოწვევა. ეს არის ახალი გამოწვევა, რა თქმა უნდა, ყველანი ცოტათი ვღელავთ რასაკვირველია, მაგრამ ეს აბსოლუტურად არ არის იმის საფუძველი, რომ ავყვეთ რაღაც ასე ვთქვათ უსაფუძვლო აჟიოტაჟს და წუხილს. რადგან ამის საფუძველი ნამდვილად გარწმუნებთ არ არსებობს. ასევე მინდა მსგავსად ჩემი კოლეგებისა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ ადამიანს, რომელიც დასაქმებულია დღეს ჩვენს მაღაზიებში, სავაჭრო სექტორში. ეს იყო ეკონომიკის გუნდის მინისტრთა, ეკონომიკური გუნდის მინისტრების ერთგვარი ანგარიში საზოგადოებისთვის, როგორც მინისტრებმა განაცხადეს, ამ დროისთვის არსებული ვითარება არ იძლევა არანაირ საფუძველს, რომ გამოცხადდეს ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა, რაც შეეხება პროდუქტებს. პროდუქტებთან დაკავშირებით ეს ყველაფერი რიგზეა ქვეყანაში, არ არსებობს არანაირი დეფიციტი, იმპორტი არ შეჩერებულა, შესაბამისად არ არის საჭირო ჭარბი რაოდენობით პროდუქტის შეძენა. ჩვენ ამ თემას გადაცემის მსვლელობისას ოდნავ მოგვიანებით დავბრუნდებით, მანამდე სხვა თემებს გაგაცნობთ ამ საკითხზე. ცოტა ხნის წინ მთავრობამ კორონავირუსის გავრცელების საპრევენციო ღონისძიებების ფარგლებში ახალი გადაწყვეტილებები მიიღო. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო, რომელსაც პრემიერი ხელმძღვანელობს, რეკომენდაციას აძლევს მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებულ კაზინოებს, სლოტ კლუბებსა და ტოტალიზატორებს კორონავირუსის გავრცელების მაქსიმალური პრევენციისთვის დროებით შეაჩერონ მუშაობა, რათა თავიდან იყოს აცილებული დახურულ სივრცეებში მოქალაქეთა ინტენსიური კონცენტრაციისგან თავის არიდება. ამასთან საბჭომ მოუწოდებს სექტორში მოქმედ კერძო ბიზნესს შექმნილი ვითარების ფონზე გამოავლინონ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და აღნიშნული რეკომენდაციის გათვალისწინება არ ასახონ თანამშრომელთა შრომით ანაზღაურებაზე. უწყებათა შორის კომისიის ხდომაზე აღინიშნა, რომ ახლა მნიშვნელოვანია მოქალაქეებს მიეწოდოს სწორი ინფორმაცია, რომ ქვეყანაში სასურსათო პროდუქტების დეფიციტის შექმნის საფრთხე არ არსებობს. ასევე შეუფერხებლად ხორციელდება სატვირთო გადაზიდვები, რაც სასურსათო დეფიციტის შექმნას გამორიცხავს. სწორედ ამ მიზნით გიორგი გახარიამ დღეს თავად გამართა მორიგი შეხვედრა სასურსათო მაღაზიათა ქსელების ხელმძღვანელებთან. ამასთან პრემიერ-მინისტრმა საგარეო საქმეთა მინისტრს დაავალა საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობები კიდევ უფრო მეტად აქტიური კომუნიკაციის რეჟიმში გადავიდნენ საზღვარგარეთ მყოფ მოქალაქეებთან და მიაწოდონ ინფორმაცია თურქული ავიაკომპანიების მიერ რიგ ქვეყნებში რეისების გაუქმების შედეგად სამშობლოში დაბრუნების ალტერნატიული საშუალებების შესახებ. მათ შორის საჭიროების შემთხვევაში ქართული ავიაკომპანიების მიერ დამატებითი რეისების დანიშვნასთან დაკავშირებით. საქართველოსა და თურქეთის მთავრობების ერთობლივი გადაწყვეტილებით სარფის საბაჟო გამშვებ პუნქტზე გადაადგილება დროებით იზღუდება. აღნიშნული შეზღუდვა არ შეეხება სატვირთო გადაზიდვებს. აღსანიშნავია, რომ თურქეთთან საჰაერო მიმოსვლა ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდება. ასევე ჩვეულ რეჟიმში იმუშავებს ვალესა და კარწახის საბაჟო გამშვები პუნქტები. დღევანდელ ხდომაზე კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ ხელისუფლება მართავს პროცესს. შეზღუდვა ეხებათ
როგორც თურქეთის, ისე საქართველოს მოქალაქეებს და მესამე ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებიც სარგებლობდნენ სარფის საბაჟო პუნქტის გავლით, სატვირთო მიმოსვლა იქნება თავისუფალი სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით. რაც შეეხება დანარჩენ ორ სახმელეთო პუნქტს, ის ჩვეულებრივად იმოქმედებს. გვაქვს განსაკუთრებული დავალება, რომ გაძლიერდეს კომუნიკაცია ჩვენს მოქალაქეებთან, რომლებთაც შეექმნათ პრობლემა იმის გამო, რომ თურქულმა ავიახაზებმა და სხვა ავიაკომპანიებმა შეწყვიტეს ფრენები ევროპის ამ ქვეყნების გავლით. ამიტომ საელჩოები არსებული ცხელი ხაზის საშუალებით მიიღებენ ინფორმაციას ამ მოქალაქეების შესახებ, ასევე მათ მიაწვდიან შესაბამის ინფორმაციას, თუ როგორ შეიძლება ალტერნატიული გზით მგზავრობა საქართველოში. სურსათის მარაგებთან დაკავშირებით სამინისტრო რეგულარულად ახორციელებს ძირითადი სასურსათო კატეგორიების მონიტორინგს იმისთვის, რომ ქვეყანაში დეფიციტი არ შეიქმნას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ არ იყოს პანიკური მოთხოვნილება, პანიკის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს ფასების ზრდას, რაც უბრალოდ მოსახლეობას დააზარალებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობამ გაითავისოს, რომ რისკი ქვეყანაში დეფიციტის შექმნის ნამდვილად არ არსებობს და მნიშვნელოვანია, რომ ორგანიზებულად წყნარ რეჟიმში შევიძინოთ სურსათი. თურქეთი და საქართველო კორონავირუსის შემდგომი გავრცელების პრევენციისთვის კოორდინირებულ თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. საგარეო საქმეთა მინისტრმა კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებებისა და შემდგომი კოორდინირებული საქმიანობის საკითხები განიხილა საქართველოში თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩთან ფატმა ჯერან ოზგანთან. შეხვედრაზე მხარეებმა გაცვალეს ინფორმაცია ორივე ქვეყანაში ახალი კორონავირუსის გავრცელების არსებული მდგომარეობის შესახებ. ასევე განიხილეს ის ღონისძიებები, რომლებსაც ორი ქვეყნის მთავრობა მიმართავს დაავადების შემდგომი გავრცელების შესაჩერებლად. მაშ ასე, კორონავირუსის ქართული ქრონიკის მე-17 დღეა. სწორედ 17 დღის წინ გამოჩნდა საქართველოში დაინფიცირებული მოქალაქე, რომლის გამოჯანმრთელებასაც ზუსტად 2 კვირა დასჭირდა. დიახ, პირველადი ტესტის მიხედვით პირველმა ინფიცირებულმა კორონავირუსი დაამარცხა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მოქალაქე კლინიკას დატოვებს. ამისთვის მას კიდევ ერთი ტესტის პასუხი სჭირდება, რომელსაც ისიც და ჩვენს ველით და მხოლოდ ამის შემდეგ დატოვებს ინფექციურ საავადმყოფოს. ამ სასიხარულო ინფორმაციის გარდა სხვა ნაკლებ სასიამოვნო ინფორმაციაც გვაქვს, მაგრამ არასაგანგაშო. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 30-მდე გაიზარდა და დაფიქსირდა მესამეული გადაცემის შემთხვევაც. რაც იმას ნიშნავს, რომ იმ პიროვნებამ, რომელიც საქართველოში ინფიცირებულისგან დაავადდა, COVID-19 მესამე პირს გადასდო. ლევან მორჩიაშვილი გაგვაცნობს კორონავირუსის ქართულ ქრონიკას. ლევან, დღეს რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში? პირველ რიგში ვიტყვი, რომ რამდენიმე წუთის წინ ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორმა მარინა ეზუგბაიამ კორონავირუსით ინფიცირებულთა შესახებ განცხადება გააკეთა. მისი განმარტებით, ამ დროისთვის მათ კლინიკაში მოთავსებული პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. დღეს გამოვლენილი 5 ახალი შემთხვევის შესახებ ეზუგბაია ამბობს, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მათ ვირუსის სიმპტომები მსუბუქად აქვთ გამოხატული. 30 ინფიცირებულიდან 3 ადამიანი საჩხერეშია მოთავსებული, 27 კი თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში, მათგან 4 პაციენტი მცირეწლოვანია. ინფექციურ საავადმყოფოდან ლუგარის ლაბორატორიაში დღის განმავლობაში 22 ნიმუში გადააგზავნეს და მათ პასუხებს ხვალდილას წელოდებიან. შეგვამატა 5 პაციენტი. მათი ზოგადი მდგომარეობა არ არის მძიმე. ასაკობრივად განსხვავებული ზღურული მონაცემებია ყველასთან. მხოლოდ 2 პაციენტთან არის ტემპერატურა 37 და 2, ჯერჯერობით დანარჩენ პაციენტებთან კლინიკა ძალიან მინიმალური სიმპტომატიკით არის გამოხატული. 27 პაციენტიდან 4 პაციენტი არის 14 წლამდე ასაკის. დღეს აღებული არის 22 ნიმუში ტესტირებისთვის. ხვალდილას მოგახსენებთ ამ 22 პაციენტის შედეგებს. კორონავირუსის შემთხვევების შესაძლო ზრდისთვის ბზაობა ახლა მთავრობის მთავარი პრიორიტეტია. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ქვეყანა საგანგებო რეჟიმზე უკვე გადავიდა, საქართველოში ამის საჭიროება არ დგას. ევროპაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდასთან ერთად ხელისუფლებამ საზღვარზე დამატებითი კონტროლი დააწესა. შეზღუდვები ამოქმედა შვეიცარიასთან, ნორვეგიასთან და დანიასთან. ამას გარდა 14 მარტიდან 10 დღის განმავლობაში საქართველოს, აზერბაიჯანსა და საქართველოს სომხეთს შორის მგზავრების გადაადგილება დროებით შეჩერდა.
შეზღუდვები არ ვრცელდება სატვირთო გადაზიდვებზე. დღევანდელი დღე საყურადღებოა იმით, რომ ახალი კორონავირუსის შიდა გავრცელების ფაქტი დღეს პირველად დადასტურდა. დღესვე პირველად COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტის ტესტმაც უარყოფითი პასუხი აჩვენა, თუმცა ჯერ ის ოფიციალურად გამოჯანმრთელებულად არ ითვლება. 16 დღიანი მკურნალობის შემდეგ ახალი კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტის ანალიზის პასუხმა უარყოფითი შედეგი აჩვენა. საქართველოს მოქალაქე პირველადი ტესტით გამოჯანმრთელებულად ითვლება, თუმცა ის კლინიკას COVID-19-ზე განმეორებითი კვლევის უარყოფითი პასუხის შემდეგ დატოვებს. ოფიციალური მონაცემებით, საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 5 ახალი ფაქტი გამოვლინდა და ჯამში ამ ვირუსით ინფიცირების 30 შემთხვევა გვაქვს. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. როცა მივიღებთ კვლავ უარყოფით ნეგატიურ პასუხს, უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პაციენტი გამოჯანმრთელებულია და იქნება ეს პირველი პაციენტი, რომელიც საქართველოში COVID-19-ით გაჯანმრთელდა. დადასტურდა 5 დამატებითი შემთხვევა, რომელიც უკავშირდება ისევ და ისევ ისტორიას იტალიასთან. გვაქვს ეგრეთ წოდებული მესამეული გადაცემა, ანუ კონტაქტის შემდგომი კონტაქტი. ორშაბათს საქართველოს პრემიერ-მინისტრს იმ სამედიცინო დაწესებულებების სიაწარე დგინება, რომლებიც საჭიროების შემთხვევაში ერთიანი კლინიკური მართვის პირობებში სამინისტროსთან კოორდინაციაში იმოქმედებენ. ეს დავალება გიორგი გახარიამ დღეს კლინიკების ხელმძღვანელებთან გამართულ შეხვედრაზე გასცა. კორონავირუსის შემთხვევების შესაძლო ზრდისთვის მზაობა ახლა მთავრობის მთავარი პრიორიტეტია. ჩემი ამოცანა დღეს არის, რომ თქვენთან ერთად გადავწყვიტო რეგიონალურად ეს სამედიცინო ობიექტები როგორ უნდა იყოს გადანაწილებული. თქვენი ამოცანა არის, რომ ჯანდაცვის სისტემა სრულად იყოს მზად პაციენტების მისაღებად რეგიონალურ წერილში და რაოდენობრივ წერილში. მედიკოსების კორპუსი, ის ვინც საჭიროა, სრულად იყოს მზად როგორც დისტანციურად გაუწიოს კონსულტაციები რეგიონალურ საავადმყოფოებს, ასევე მართოს ეს ნაკადები. უკვე გადაწყდა, რომ პირველი რიგის მიმღებები იქნება 5 კლინიკა. ინფექციური საავადმყოფო დარჩება საუნივერსიტეტო კლინიკა, ყოფილი მერვე საავადმყოფო მთლიანად დაიცლება. არ არის ჯერ ამის საჭიროება, მაგრამ საზოგადოება რომ 7 იყოს. რესპუბლიკური საავადმყოფო მთლიანად გამოთავისუფლდება. მეოთხე გორის ჰოსპიტალი პლუს ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკაში 11 საწოლი ასეთი იყო შეთანხმება. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ქვეყანა საგანგებო რეჟიმზე უკვე გადავიდა, საქართველოში ამის საჭიროება არ დგას. იმის გამო, რომ ევროპაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი დღითიდღე იზრდება, ხელისუფლებამ საზღვრებზე დამატებითი კონტროლი დააწესა. უფრო კონკრეტულად შეზღუდვები ამოქმედდა შვეიცარიასთან, ნორვეგიასთან და დანიასთან. ამ ქვეყნებიდან საქართველოში ჩამოსულები ვალდებულები არიან გაიარონ სამედიცინო კონტროლი, წარმოადგინონ კორონავირუსზე ჩატარებული კვლევის პასუხი ან გაიარონ სავალდებულო კარანტინი. ჯერჯერობით ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე არანაირი საფუძველი არ არსებობს იმისი, რომ ის რეჟიმი, რასაც ჩვენ დღეს ვიყენებთ, შეიცვალოს. თუმცა, რა თქმა უნდა, სიტუაცია იცვლება, ჩვენ ვაკვირდებით ეპიდემიის ტენდენციებს, ასევე ვაკვირდებით გლობალურ ტენდენციებს და შედეგად კონსულტაციები დაიწყება სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. ახალი კორონავირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად დამატებით ზომებს ევროკავშირშიც იღებენ. მათ შორის ეს საქართველოს მოქალაქეებსაც ეხებათ. ევროკავშირის ტერიტორიაზე სასაზღვრო კონტროლს ვერ გაივლიან ის ადამიანები, ვისაც მომატებული ტემპერატურა ან რაიმე საეჭვო სიმპტომი აღმოაჩნდებათ. ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანებს უკან დაბრუნება მაშინვე მოუწევთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქეების მონიტორინგს საქართველოს მასშტაბით აქტიურად აგრძელებს. ერთობლივი მონიტორინგის შედეგად თვითიზოლაციის წესების დარღვევის ბოლო 24 საათში 10 ახალი ფაქტი გამოვლინდა. თბილისიდან ასევე კახეთის, ქვემო ქართლის, აჭარის, გურიის და იმერეთის რეგიონიდან 10 მოქალაქე, რომლებმაც თვითიზოლაციის წესები დაარღვიეს, იძულებით საკარანტინო ზონაში ემოთავსებული. ამ დროისთვის თვითიზოლაციის წესების დარღვევის გამო საკარანტინო ზონებში იძულების წესით ჯამში 22 ადამიანია გადაყვანილი. სწორედ ამ წესების დაცვისკენ მოუწოდებენ სპეციალისტები ჩვენს მოქალაქეებს და განმარტავენ, რომ პირველ რიგში მათ უნდა გააცნობიერონ, თუ რა საფრთხე შეიძლება შეუქმნან მათ გარშემომყოფებს. ზარბაზნები გვაქვს, მეზარბაზნები ბევრი გვყავს. ასე რომ შეგვიძლია წყაროთ ვიყოთ. ახლა რაც შეეხება ისევ და ისევ ჩემი ასე ვთქვათ, თავარი მესიჯი მინდა დღეს იყოს, რომ ვინც არიან ჩამოსულები, ვინც არიან კონტაქტები, ისინი კარგად იცავენ ჩვეულებრივ თვითიზოლაციის წესებს, კარანტინის წესებს, ჩამოსულებს მიმართავ კიდევ ერთხელ.
მოერიდონ პირველ რიგში თავიანთ ახლობლებს, თავიანთ ოჯახის წევრებს, მოუწოდებს უყველას დაიცვან თვით იზოლაციის წესები. ამ დროის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 30-ს შეადგენს. კარანტინში ახლა 418, სტაციონარში მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ კი 54 პაციენტი რჩება. მადლობა ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კორონავირუსი გლობალური საფრთხეა. პანდემიამ შეცვალა ჩვენი ყოველდღიურობა, შეიზღუზა გადაადგილება, ჩაიკეტა საზღვრები და ბუნებრივია მოქალაქეთა ნაწილს პროდუქტის მოსალოდნელი დეფიციტის განცდა გაუჩნდა. სწორედ ამით იხსნება მაღაზიების ცარიელი დახლების ფოტოები, რომელთაც ხშირად ვაწყდებით სოციალურ ქსელებში. გვაქვს თუ არა ამ მხრივ პანიკის საფუძველი და საჭიროა თუ არა ერთბაშად ამდენი პროდუქტის მომარაგება. ეკონომიკის მინისტრი მოსახლეობის დასამშვიდებლად თავად გავიდა დღეს სუპერმარკეტებში, დაინტერესდა მაღაზიების მარაგით და დაგვარწმუნა, რომ ამ მხრივ მოქალაქეებს პანიკის საფუძველი არ აქვთ. იმპორტი არ შეჩერებულა და თქვენთვის ასურველი პროდუქტის შეძენა შეძლებთ დღესაც, ხვალაც და 4 თვის შემდეგაც. მაკაპულაძე უფრო დეტალურად გაგვაცნობს ჩვენს სასურსათო მარაგს. არანაირი საფუძველი არ არის ნერვიულობის. პანიკის საფუძველი რომ არ არსებობს, ამაში ნათია თურნავა დღეს თავად დარწმუნდა. ეკონომიკის მინისტრი ნიკორას მაღაზიათა ქსელს ესტუმრა და მოსახლეობას სწორედ ამის შემდეგ და ასე მიმართა. მარაგები არის საკმარისი ქვეყანაში, ეს მარაგები ყოველდღიურად ახლდება, ჩვენ მათ შორის ვაკონტროლებთ, რომ ლოგისტიკურად მომარაგება იყოს შეუფერხებელი და ეს ასეც არის. მე თვითონაც როგორც მინისტრი და როგორც მომხმარებელი დავრწმუნდი, დავიარე მთელი რიგი მაღაზიები, შეზღუდვები არის დაწესებული მოგზაურთათვის, მაგრამ რაც შეეხება საქონელს, რაც შეეხება ტვირთს, ამ კუთხით ჩვენ ამას ვაკონტროლებთ, არანაირი შეფერხება არ არის, მწვანე შუქი აქვს ყველა ქვეყანაში. კონკრეტულ პროდუქტებზე მიმართვიანობა რომ გაზრდილია, ამას არ უარყოფენ ისეთ დიდ სუპერმარკეტებში, როგორიც არის გუდული, ნიკორა და ფრესკო. თუმცა სამივე მაღაზიის წარმომადგენლები მოსახლეობას ამშვიდებენ და ამბობენ, რომ პროდუქტების საკმარისი მარაგი აქვთ და პრობლემა ამ მიმართულებით არ არსებობს. რაც შეეხება მარაგებს, მიმდინარე მომენტისთვის ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, ანუ იმ საქონელზე, რომელზეც ახლა ძალიან მოჭარბებულია მოთხოვნა დამარაგებული გვაქვს, აგრეთვე გვაქვს კონტაქტი ჩვენს მომწოდებლებთან და ისინიც გვაიმედებენ იმაში, რომ პრობლემა არ იქნება მარაგებში. მინდა მომხმარებელი დავამშვიდო, რომ არაფერზე დეფიციტი არ იგეგმება, ანუ ადგილობრივ მომწოდებლებთან გვაქვს ყოველდღიური მუშაობა და ისინი გვაწვდიან საჭირო რაოდენობას, რაც ნამდვილად ვახერხებთ იმას, რომ დავაკმაყოფილოთ მოთხოვნა. მინდა რომ ჩვენი მომხმარებლები დავაწყნაროთ და უთხრათ მათ, რომ არანაირი პანიკის საფუძველი მათ არ გააჩნიათ, ვინაიდან აბსოლუტურად გვაქვს მობილიზება გაკეთებული მარაგის, სრული ფინანსები სწორედ ამისკენ მივმართეთ ჩვენ და ნებისმიერ დროს 24 საათის განმავლობაში მზად ვართ მივიღოთ და დავაკმაყოფილოთ სრულად მათი მოთხოვნა. მაღაზიებში ხალხმრავლობა ბოლო დღეებში განსაკუთრებით შეინიშნება. არიან მოქალაქეები, რომლებიც ფიქრობენ, რომ პანიკის საფუძველი არ აქვთ, თუმცა არიან მოქალაქეები, რომელთა სიმშვიდეც სწორედ პროდუქტების მარაგზე გადის. ვცდილობთ, რომ ვიყიდოთ საჭირო პროდუქცია, იმიტომ რომ შეიძლება ხვალზე არ იყოს და უფრო მშვიდად ვიქნები. არ ვიმარაგებ, ვყიდულობ იმას, რაც საჭიროა ყოველდღიურად და ისე მარაგს არ ვიკეთებ. მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. მიუხედავად მაღაზიებში ხალხმრავლობისა, ქსელური მარკეტების თუ ჰიპერმარკეტების დახლები ამ დრომდე ჯერ ისევ სავსე და მრავალფეროვანია. კორონავირუსი ებრძვის ადამიანის ჯანმრთელობასაც და მსოფლიოს ეკონომიკასაც. გამონაკლისი არც საქართველოს, ამიტომ ხელისუფლებამ უკვე შეიმუშავა ერთგვარი ვაქცინა, რომ COVID-19-მა ქართული ეკონომიკაც არ დაავირუსოს. რამდენად ეფექტიანად გამკლავდება ეს დაინფიცირება, ამაზე ფინანსთა მინისტრთან ერთად ვისაუბრებთ ახლა. მოგესალმებით ბატონო ივანე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ვითვალისწინებთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ესე ვთქვათ რეკომენდაციებს და დისტანცია არის დაცული, ესე ვთქვათ მაქსიმალურ დისტანცირებულად იმყოფებით ჩვენ სტუდიაში. მოდით დავიწყოთ საუბარი, მე ვთქვი კიდევაც რომ ერთგვარი ეკონომიკური ვაქცინა შემოგთავაზეთ გუშინ სამთავრობო გუნდმა, მაგრამ რატომ ხართ დარწმუნებული, რომ ეს ვაქცინა ესე ეფექტიანად იმუშავებს ქართულ ეკონომიკაზე და მაქსიმალურ ზარალს ავწდებით, ისე როგორც ამისგან არავინ არ არის დაზღვეული დღეს მსოფლიოში. პირველ რიგში სანამ დავიწყებ ამაზე საუბარს, მინდა ჩემ კოლეგებს შევუერთე, რომლებიც რამდენიმე წუთის წინ აკეთებდნენ განცხადებებს და მართლაც სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ არანაირი საფუძველი იმისთვის, რომ მარაგების დაგროვება მოხდეს და ესე ვთქვათ, ესეთი აჟიოტაჟური შესყიდვა მოხდეს, ნამდვილად არ არსებობს ქვეყანაში. აღარ გამომეორდები, რაც თქვეს, რაც თქვა ქალბატონმა ვიცე-პრემიერმა და ასევე სოფსმენობის მინისტრმა, შესაბამისად შეგვიძლია მშვიდად ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, რიტმი გავაგრძელოთ ცხოვრობის, თუმცა
ისევ და ისევ მთავარი და გადამწყვეტი შეება არამარაგები, არა რამე სხვა ტიპის აქტივები, არამედ შევამციროთ, რაც შეიძლება ესე ვთქვათ, მოახდინოთ სოციალური დისტანცირება და რასაკვირველად დავიცვათ ჰიგიენის ნორმები. ამას იმიტომ ვამბობ, რომ დღეს რეალურად თქვენ რომ გადახედოთ სოფლიო მედიას, ეკონომისტების და ეპიდემიოლოგების რიტორიკა და საუბარი პრაქტიკულად ერთ და იგივეა. იმიტომ რომ მოკლე ვადაში შემდეგ რამდენიმე კვირაში, თუ გინდ შემდეგ რამდენიმე თვეში, რასაკვირველია პასუხი ამაზე არ არის არც ეკონომიკური, არც იურიდიული და ეს არის ეპიდემიოლოგიური პასუხი. შესაბამისად, ყველამ პირველ რიგში უნდა მოვახდინოთ, რომ რაც შეიძლება გავრცელებაში, შევამციროთ, კონსერვაცია გავაკეთოთ და ეს იყოს მართვადი. ამის შემდგომ შეგვიძლია ვისაუბროთ სხვადასხვა ტიპის აქტივობებზე, რომლებიც იმ ეს თქო ეგრეთ წოდებულ პოსტკრიზისულ პერიოდს, პოსტკრიზისულ პერიოდში დაგჭირდება არა მარტო ჩვენ საქართველოში, არამედ პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში მსოფლიოში. სწორედ ამისთვის იყო ეს თქო, ამისთვის არის შექმნილი ის პაკეტი ეკონომიკური ესე ვთქვათ, ინიციატივების, სტიმულირების, ესე დავარქვავდი, რომელზეც გუშინ ისაუბრა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ამ შემთხვევაში მთავარი მიზანი ამ პაკეტის არის, რომ პირველ რიგში მივცეთ ის განცდა და ის კომფორტი ბიზნეს სუბიექტებს, რომლებიც პირველ რიგში დაზარალდნენ, რომ მიმდინარე პერიოდში ჩვენ მათ ესე ვთქვათ, ლიკვიდურობას დავეხმარებთ, რომ მათ ლიკვიდურობის პრობლემები არ ქონდეს, ანუ ფულადის სახსრების პრობლემები არ ქონდეთ. ასევე ვითვალისწინებთ, რომ ეს არის ის სექტორი, რომელსაც პირველი დარტყმა მიიღო, ეს თქო ყველაზე პირველი დახვდა ამ ეს თქო ამ წინახაზე აღმოჩნდა, ეს არის ტურიზმის ეს თქო სფეროში მოღვაწე კომპანიები, პირველ რიგში რასაკვირველია სასტუმროები, კვების მომსახურების და ასე შემდეგ. ტურისტულ საქმიანობაში რაც კი ჩამონათვალია, პრაქტიკულად ყველა ამ სფეროს გათვალისწინება მოხდა. ჩვენ მათ გუშინდელი გაცხადებით ვანახებთ თუ რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ მათ დახმარებას, როგორ ვაპირებთ საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ხარში დაუდგეთ ამ ბიზნესს. თუმცა კიდე გიმეორებთ, მოკლევადიან პერიოდში ეს შემდეგი დღეებს და კვირებს რაც შეეხება, რასაკვირველია პირველი რიგის ამოცანა არის, რომ რასაკვირველია ვირუსის გავრცელება შევანელოთ მაინც, საერთოდ შევუწყვეტოთ და ამ კუთხით ვიყოთ მე მგონი გამორჩეულები სოფლიოში. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ ყველაფერთან ერთად გასაგებია ძალიან უსიამოვნო ესე ვთქვათ ფაქტია და უსიამოვნო მოვლენა ხდება დღეს სოფლიოში ხანდახან ვთქვათ დაუჯერებელიც კი ხო? კი, ფილმში გონია თავი, ხო ესე? ხშირად მესმის ეს ფრაზა, რომ ფილმში გონია, თუმცა კიდე ვიმეორებ, ჩვენ თუ სოციალური პასუხისმგებლობა და სოლიდარობა დავანახეთ, პირველ რიგში ჩვენ თავს და მე მთელ მსოფლიოს არის შანსი, რომ აქედან უფრო გაძლიერებული გამოვიდეთ. და ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ისედაც მოწინავე ვართ რეგიონში, როგორც ეს თქო, ყველაზე მიახლოებული ქვეყანა ევროპულთან, ეს თქო, ევროპულ ოჯახთან და აქ არის შანსი, რომ ჩვენი სოლიდარობით, ჩვენი ცივილიზებულობით, მარტივი ენით, მოვიპოვოთ ის რეპუტაცია, რომელიც ამ პოსტკრიზისულ პერიოდში ძალიან წაგვადგება. ჩვენ სამომავლო განვითარებას, მდგრად განვითარებას კიდევ უფრო ხელს შეუწყობს. უფრო სანდო ქვეყანა ვიქნებით. ამის ყველა წინამძღვარი არსებობს. თუ გინდ იქიდან დაწყებული რა რეაგირებას გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ პირველივე დღეები და რამდენად ეს ვთქვათ ოპერატიული იყო ეს პასუხი და კიდევ უფრო მთავარი არის თუ რამდენად პასუხისმგებლიანი გამოჩნდება თითოეული ჩვენი მოქალაქე და ჩვენი საზოგადოება. მე მგონი აქ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ამ კუთხით. თუ ეს სწორედ გავაკეთეთ, ეს გამოვიყენოთ სამომავლოდ და ძალიან ეს ვთქვათ სერიოზული რეპუტაცია შევიძინოთ. კი ბატონო, ახლო პერსპექტივაში რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი ამოცანა არის რომ ვირუსი დამარცხდეს და უკან დაიხიოს და მაქსიმალურად ოპტიმისტურად ვართ ამ მხრივ განწყობილი, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაშიც უნდა გავიხედოთ და ამიტომაც არის ის გეგმა წარმოდგენილი, რომელსაც გვთავაზობს ხელისუფლება დაახლოებით 2000 სასტუმროს, 18000 ტურისტულ კომპანიას დაუწესდება შეღავათები, საშემოსავლო და ქონების გადასახადის ნაწილში 4 თვის ვადით, ასევე დაბრუნებული დღე გაორმაგდება, რა თანხაზე ამბობს უარს ბიუჯეტი. მე გეტყვით. ჯერ ეს ერთი 2000 სასტუმროს არა, გაცილებით მეც 18000-მდე სუბიექტია ზოგადად, აქედან ლომის წელი სასტუმროებია, მაგრამ ასევე არის, ვთქვათ, კაფეები, რესტორნები და სხვა ტიპის ორგანიზაციები, ვისაც ექნებათ შეღავათი ქონების გადასახადის. დიახ. ანუ 4 თვის
4 თვის ქონების გადასახადი რაც უწევთ ხა და ასევე ისაა საშემოსავლო ძალიან მნიშვნელოვანია. ორ ამ კომპონენტში ეს გადასახადი საშემოსავლო რომელიც დაგროვდება რომის დეკლარაცია მოხდება მარტის, აპრილის, მაისის და ივნისის თვეების განმავლობაში გადაუვადდებათ 1 ნოემბრამდე ეს ერთი კომპონენტი. ის 2000 რომელიც ახსენეთ ეს კიდე ცალკე შეღავათი ეს არის 4-დან 50 ნოემბრამდე არსებული სასტუმროები რომლებთაც და ესეთი არის დაახლოებით 2000 რომელსაც ჩვენ დავეხმარებით იმ ესე ვთქვათ საპროცენტო ხარჯი მათ რაც აღებულ სეზღზე აქვთ 6 თვიანი ეს საპროცენტო დანახარჯი შეუმსუბუქოთ. ეს კიდე ცალკე ესე ვთქვათ ინიციატივა ამ პაკეტში. ამასთან ერთად ასევე უნდა ითქვას რომ ბანკების მხრიდან გადადგმული ნაბიჯი რომელიც ასევე ჩვენთან ერთად კი ბატონო შეღავათებზე საპროცენტო ჩვენ ერთად შევიმუშავეთ ჩვენ მათ გავაცანით ჩვენი გეგმები და ასევე ვთხოვეთ თუ მათ თავისუფლად მათ რისი გაკეთება შეეძლოთ და მათი ინიციატივა ასევე უპრეცედენტოა და ძალიან მისასალმებელი რაც გულისხმობს თუ სწორედ მახსოვს 3 თვით გადავადებას 3 თვით კი ბატონო დიახ არა მარტო ამ სექტორისთვის არამედ ეს ბანკებს არ აზარალებს არა მარტო ამ სექტორისთვის არამედ ფიზიკური პირებისთვის თუ არ მეშლება. რასაკვირველია იცით როგორ არის ეს საბოლოო ჯამში ჩვენ ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ რომ რასაკვირველია ეს პანდემია რომლის მოწმენიც დღეს ვართ ყველას სხვადასხვა დოზით აზარალებს. ჩვენი ყველას მიზანი არის რომ ამის მინიმიზაცია მოვახდინოთ ამ ზარალის ამ ესე ვთქვათ დარტყმის მინიმიზაცია მოვახდინოთ და შევინარჩუნოთ გრადომა რათა პოსტ ამ კრიზისულ პერიოდში მალევე მოვახდინოთ ეს ვთქვათ შემოbrunება ეკონომიკის იმ ნიშნულზე რომელზეც ვიყავით დღემდე და ეს ნიშნული საკმაოდ სოლიდური და კაი ნიშნული იყო მინდა შეგახსენოთ ჩვენ ბოლო 2 წელი 5% არანაკლებ 5%-ისა ვიზრდებოდით და იანვარით საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი იყო პრაქტიკულად იანვარში როგორც წესი 5%-იანიც და არ ფიქსირდება რომ გადახედოთ სტატისტიკას და ეს ძალიან ოპტიმისტური იყო ასევე ქონდა ძალიან კარგი მაჩვენებელი ბიუჯეტის შესრულების წინაშე გადაჭარბება ქონდა მნიშვნელოვანი და ძალიან ოპტიმისტურად დაიწყო ეს წელი. მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო წელი იყო, ეს ციფრები და დინამიკა მრავლის ესე ვთქვათ, მრავლის მეტყველი იყო. თუმცა ნუ მოხდა ის რაც მოხდა, დღეს ვართ ესე ვთქვათ ამ სიტუაციაში და აი ეს ყველა ინიციატივა მათ შორის დღეს დაბრუნება, რომელიც ჩვეულებრივ რეჟიმში ჩვენ ყოველ წელს ვდიდით ამ დაბრუნების რიცხვს, თუმცა წელს ვფიქრობთ, რომ ეს პრაქტიკულად გავაორმაგოთ, რაც დამატებით სტიმული იქნება ბიზნესისთვის. აქ მოყვება პრაქტიკულად ყველა ბიზნესი. როცა ჩვენ საუბრობთ, რომ მაგალითად კი პირველ ხაზში იყო ეს სექტორი, მაგრამ სხვა იზარალებს და არწმუნებულად ამას ჯაჭვური რეაქცია აქვს და პრაქტიკულად ჩვენ ეკონომიკაში არსებული ყველა სექტორი დაზარალდება ამა თუ იმ დოზით. აი სწორედ ესეთი მასიური დღეს დაბრუნება, რომელიც ეს იქნება ეს ვთქვათ მიზნობრივი, ძალიან ეს ვთქვათ ფოკუსირებული და მოიცავს ყველა სექტორს. ესეც იქნება დამატებითი სტიმული, მაგრამ კიდე გიმეორებთ, ეს ყველაფერი ძირითადად იმუშავებს კრიზისის შემდგომ პერიოდში. ეხლა ჩვენ გვჭირდება კიდე ვიმეორებ და არ დავიღლები რომ გავიმეოხდე ამაზე ჩემზე კარგად ამბობენ რასაკვირველია ეპიდემიოლოგები, მაგრამ არ დავიღლები იმისთვის რომ დღეს ყველა ეკონომისტი, ყველა რჩეველი პრაქტიკულად ევროპული სახელმწიფოს მთავრობების ყველა მრჩეველი ეკონომიკის დარგში იძახის რომ პირველი რიგის ამოცანა არ მივცეთ ამ ვირუს გავრცელების საშუალება, ჯანდაცვის სისტემა იყოს მდგრადი, მან შეძლოს მოემსახუროს ესე ვთქვათ ინფიცირებულებს, რომ პრაქტიკულად არ მივიღოთ სოციალური და ჰუმანიტარული კრიზისი, რომლის მოწმენით ჩვენ პრაქტიკულად ვართ ზოგიერთ ქვეყანაში. შესაბამისად, ეს არის ნომერი პირველი ამოცანა, ეს ყველაფერი დანარჩენი რასაკვირველია ემსახურება ამ პროცესის შემდგომ პერიოდს. კი ბატონო, აი თქვენ ბრიფინგზეც თქვით, რომ ეს შეღავათები თუ გაზრდილი ხარჯვა თანხმობრივად შეადგენს 1 მილიარდ ლარს, მისი ნაწილის დაფარვა კი ვალდებულებების აღებით მოახდენთ, აი რა ვალდებულებები გულისხმობთ და საიდან წამოვა ეს? ჩვენ სამშაბათს გვაქვს ეროვნულ ბანკს
ფინანსის სამინისტროს წარმომადგენლებს, ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს, ჩვენ ყველას გვაქვს საერთო ასე ვთქვათ ვიდეო კონფერენცია, ვიდეო ასე ვთქვათ შეხვედრა, онлайн რეჟიმზე ვართ გადასული სავალუტო ფონდთან. მინდა მანამდე პატარა ჩანართი გავაკეთო, ჩვენ მივდიოდით საგაზაფხულო შეხვედრებზე, წლიურ შეხვედრებზე, სოფლიო ბანკის და სავალუტო ფონდის და თქვენ იცით რომ მე მგონი პირველად ისტორიაში გაუქმდა. პირველად ისტორიაში გაუქმდა და ჩვენ გვექნება ასე ვთქვათ ონლაინ შეხვედრები არაერთი. თუმცა ეს კონკრეტული სამშაბათის შეხვედრა ეძღვნება ზუსტად აი ამ პანდემიას, კორონავირუსთან დაკავშირებულ ასე ვთქვათ გამოწვევებს საქართველოში. იქ რასაკვირველია უფრო დეტალურად გავივლით ჩვენ კოლეგებთან ერთად და მათთან შევაჯერებ ჩვენ პოზიციას. ისინი ვიცით რომ არიან გახსნილები იმის რომ მაქსიმალურად დაგვეხმარონ. შესაბამისად ჩვენ იმაზე თუ რა დოზით შეიძლება გავზარდოთ დეფიციტი. რისთვის მოხდება ამის ესე ვთქვათ რა მიმართულებით მოხდება ამ თანხების მობილიზაცია და ძირითადად ეს მიმართულებებია რომლებზეც თქვენ საუბრობთ. ამას ჩვენ შევაჯერებთ ჩვენ კოლეგებთან სავალუტო ფონდში. ფონდი ქართულ გამოთქვამს ზატყოფნას ფინანსურად დაეხმაროს სახელმწიფოს. რა მიმართულებაში შეიძლება ჩაიდოს ეს? ეს როგორ არის? ფონდი ქართულ ტრადიციულად იცით რომ რამდენიმე აწლეულია მოღვაწეობს და ბევრ სხვადასხვა სფეროს დახმარებია. ანუ მათი ასე ვთქვათ საქველმოქმედო პორტფელი საკმაოდ ფართოა. ამ შემთხვევაში ეს ზატყოფნაც ძალიან მნიშვნელოვანი დასაფასებელია, აქ ორი აზრი არ არსებობს და ჩვენ ამ რა წარმოვადგინეთ, ამ ნაწილში რასაკვირველია ეს ბიუჯეტიდან მოხდება დამატებითად სად შეიძლება და რა როლს ითამაშებს ქართულ ფონდი ჩვენში მათთან ერთად შევჯერდებით. და რა თქმა უნდა ერთი კითხვა, რომელიც ეხება ეროვნულ ვალუტას. ლარზე მოქმედებს ვირუსი? თუ რა მოქმედებს? ლარზე მოქმედებს ის შედეგები, რაც ამ ვირუსმა გამოიწვია. მოგეხსენებათ ეს პირდაპირ ზედაპირზე რაც დევს ეს არის ტურიზმი. იცით რომ ტურიზმი პრაქტიკულად შეჩერებულია. არამედ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ეს ნომერ პირველია. ასევე ზოგადი მოთხოვნის შემცირება მთელ მსოფლიოში აისახება ჩვენ საექსპორტო საქონელზე და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ბუნებრივია რომ ლარზე ზეწოლა იქნებოდა. თუმცა ის დღეს რაც არის. დღეს ჩვეულებრივი ასე ვთქვათ აჟიოტაჟია და რეაქცია იმ გაურკვევლობაზე რაც აქ მოსდევს. თუმცა ეს ყველაფერი ხო ერთ დღეში კი არ რეალიზდება ეს ტურიზმის დარტყმა. შესაბამისად ეს ნიშნული ლარის რაც არის. ეს არის რეაქცია იმ გაურკვევლობაზე. შესაბამისად ამ შემთხვევაში კიდე ერთხელ ვიმეორებ. მნიშვნელოვანი ძალიან გადამწყვეტი, თავარი და გადამწყვეტი არის რომ სიტუაცია დასტაბილურდეს საშუალოვადიან პერსპექტივაში. შესაბამისად დავინახოთ უფრო მკაფიო სურათი. ამ შემთხვევაში უფრო მეტად შეგვეძლება გავზომოთ რა ტიპის სტიმული დაჭერდება ეკონომიკას, უფრო მეტად შეძლებს და ეროვნული ბანკი უფრო მეტად შეძლებს გაზომოს თუ ლარისთან დაკავშირებით, ლარის კურსთან მიმართებაში რა ზომები უნდა გაატაროს. შესაბამისად ეს არის ამ დღეების და მიმდინარე დღეების პირველი რიგის ამოცანა არის იმ ზომების გატარება, რომელსაც ჩვენ ვატარებთ და არა მარტო ჩვენ, არაერთი ქვეყანა ატარებს და პირველი რიგის ამოცანა რჩება, რომ მოსახლეობა მაქსიმალურად სერიოზულად მოეკიდოს ამ საქმეს. ყოველგვარი პანიკის გარეშე ოპტიმიზმით, მაგრამ აი მინიმალური წესის დაცვა, რაც არის სოციალური დისტანცირება და რაც არის ჰიგიენის ნორმების დაცვა, რომელიც არაერთხელ ანუ რო შევაჯამოთ პირველადი დახმარება, სამედიცინო დახმარება ეკონომიკისთვის და ლარისთვის გაღებული, ახლა მთავარია რომ დასტაბილურდეს ზოგადად სიტუაცია. არა მარტო ჩვენში თავარია ეს და მეორე ბიზნესებმა, ეგრეთ წოდებულმა ბიზნესროებმა, კომპანიებმა, ქართულმა ბიზნესმა იცოდეს რომ მთავრობას ეს აქვს გააზრებული ყველაფერი, მთავრობა მზად არის რომ აი ეს წარმოდგენილი ზომები გაატაროს, რომ მათთვისაც საშუალო ვადიან პერსპექტივაში ცნობილი იყოს და ეს თქვა გაურკვევლობა იყოს მინიმალური. რომ აი მოდი გადავაგოროთ კრიზისი, მე რა იქნება, მე ვნახოთ. არა, მათ ეცოდინებათ რომ მათ ექნება ჩემს უკება როგორც გადასახადების კუთხით, მათ ექნება ჩემს უკება იმ ხრივ რომ ბანკების მხრიდან ექნებათ ეს თქვა მხარდაჭერა, ასევე ეცოდინებათ რომ ეკონომიკის სტიმულირება მოხდებას, ამავდროულად ჩვენ კაპიტალურ ხარჯებს განსაკუთრებით რეგიონებისთვის 250 მილიონიდან 300 მილიონამდე აი ამ ეს თქვა მოცულობით კიდე გვაძლევთ რომ იცოდენ იმ საშუალო და პატარა
ზომის ესე ვთქვათ კომპანიებმა, რომლებიც უკვე რეგიონულ დონეზე მოღვაწეობენ, რომ მათაც ექნებათ საკმაოდ სოლიდური აქტივობები. შესაბამისად, კიდევ ვიმეორებ, ორ ნაწილად რო დავყოთ, მიმდინარე ასე ვთქვათ, აუცილებელი თემები, რომ გავაჩეროთ და სტაბილიზაცია მოვახდინოთ ამ გავრცელების და დავანახოთ კერძო სექტორს საშუალოვადიან პერსპექტივაში, რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ და მათ ერთად შევათანხმოთ. კი ბატონო. იმედი ვიქონიათ, რომ ძალიან მალე, ესე ვთქვათ, ვირუსი უკან დაიხევს და ჩვეულ რიტმს და ცხოვრების წესს დაუბრუნდებით ჩვენს და მთელი მსოფლიოც და ასევე, ესე ვთქვათ, მინიმალური დანაკარგებით გამოვა ჩვენი ეკონომიკაც. ძალიან დიდი მადლობა, ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ უკვე სხვა თემები დაგიბრუნდებით დაკვლევით. დიდი მადლობა. ეს არის ქრონიკა 8-ზე. კორონავირუსის გავრცელების საფრთხიდან გამომდინარე თბილისის მერია გარკვეულ სერვისებს ზღუდავს, მათ შორის უფასო სასადილოებში ადგილზე სრულ მომსახურებას. ბენეფიციარები საკვებს სახლში წაიღებენ, თვითიზოლაციაში მყოფებს და მარტოხელა ადამიანებს კი მერიის შესაბამისი სამსახურები ადგილზე მიტანის სერვისით მოემსახურება. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით შეღავათები ექნებათ კაფე-ბარების მფლობელებს, რომელთაც ფართები იჯარით აქვთ აღებული. მეწარმეები 2020 წელს იჯარის გადასახადისგან სრულიად გათავისუფლდებიან. გადაწყვეტილება ძალაში ორშაბათიდან შედის. თბილისში უფასო სასადილოებში მომსახურების წესები დროებით იცვლება. თბილისის მერის განცხადებით უფასო სასადილოებში ამ სერვისით მოსარგებლე ადამიანებს კუთვნილ საკვებს სახლში გაატანენ. ბენეფიციარების კონკრეტულ ჯგუფს კი საკვებს სახლში მიაწვდიან. ამ გადაწყვეტილების მიზეზი კორონავირუსის გავრცელების თავიდან არიდებაა. უფასო სასადილოები ამ სერვისით მოსარგებლე ადამიანებს კუთვნილ საკვებს სასადილოში აღარ მიართმევენ, არამედ გაატანენ სახლში, რათა ადგილზე არ მოხდეს ბევრი ადამიანის თავშეყრა და დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები ვირუსის გავრცელების დამატებითი რისკებისგან. განსაკუთრებული რისკის მქონე, ქრონიკული დაავადებების მქონე ბენეფიციარებისთვის, ასევე მარტოხელა მოხუცებულებისა და თვითიზოლაციაში მყოფი ბენეფიციარებისთვის იმუშავებს დამატებითი საკვების სახლში მიტანის სერვისი. ამ კატეგორიას მიკუთვნებულ ადამიანებს შეეძლებათ დარეკონ მერიის ცხელ ხაზზე, განაცხადონ, რომ სურთ აღნიშნული სერვისით მომსახურება. იმისთვის, რომ მერიის ინიციატივა შეფერხების გარეშე აღსრულდეს, აქტიურად ემზადებიან გამგეობები. უფასო სასადილოში მისულ ბენეფიციარს ადგილზე შესაბამისი სიტუაციისთვის გადამზადებული და სპეციალური სამოსით აღჭურვილი პირები დახვდებიან. აუცილებელია ის ვინც საკვებს გასცემს მაქსიმალურად დაცული იყოს და ამის გამო აწვია შესაბამისი რეკომენდაციით გათვალისწინებული აღჭურვილობა, სტერილიზაცია უკეთდება ჭურჭელს, სადაც მზადდება საკვები, დეზინფექცია ხდება ჯანმოს რეკომენდაციის თანახმად ყოველდღიურად. მუნიციპალიტეტის თანამშრომლების გარდა უფასო სასადილოებში ბენეფიციარების რიგის გასაკონტროლებლად და მათთვის საკვების სახლში მისატანად მოხალისეებია საჭირო. ამის სურვილი უკვე გამოთქვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა. ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის თითოეულ წევრს გვაქვს დიდი სურვილი და მზაობა იმისთვის, რომ გვერდით დაუდგეთ ნებისმიერ უწყებას ჩვენს თითოეულ თანამოქალაქეს. ამ მძიმე პერიოდში და მოხალისეობრივად შევთავაზოთ ჩვენი დახმარება. ჩვენი თითოეული მეგობარი და თანამოაზრე, არათუ მზად ვართ ამისთვის, არამედ მოხარულებიც კი ვიქნებით. თუ მოგვეცემა შესაძლებლობა, დავეხმაროთ და ვემსახუროთ ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ქვეყანას. თბილისის მერმა დღეს კიდევ ერთი ინიციატივა გააშხერა. იმისთვის, რომ კორონავირუსის ფაქტორმა მძიმე დარტყმა მცირე ბიზნესს არ მიაყენოს, მეწარმეები, რომლებსაც ღია კაფეებისა და ბარების მოსაწყობად მუნიციპალიტეტისგან მიწები იჯარით აქვთ აღებული, 2020 წლის იჯარის გადასახდელისგან თავისუფლდებიან. ახალი კორონავირუსის გავრცელებამ სერიოზული პრობლემები შეუქმნა მცირე ბიზნესს, განსაკუთრებით ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესი, ტურიზმის სფერო. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ ის მეწარმეები, რომელთაც ღია კაფეებისა და ბარების მოსაწყობად მუნიციპალიტეტისგან იჯარით აქვთ აღებული სივრცეები, ანუ მიწები, გავათავისუფლოთ 2020 წლის იჯარის გადასახადისაგან. თბილისის მერიის დღევანდელი ინიციატივები, რომლებიც კორონავირუსის გავრცელების პრევენციას ემსახურება, ორშაბათს ამოქმედდება.
მსოფლიოს მასშტაბით კი ვირუსი უკვე 159 ქვეყანაებისთვის, ზოგან უფრო რთულად, ზოგან კი შედარებით ნაკლები გართულებებით. დღესდღეობით ევროპა ეპიდემიის ცენტრი გახდა. ბევრმა ქვეყანამ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. Цариელი ქუჩები, დაკეტილი მუზეუმები, მაღაზიები და უწყებებიც ევროპაში ტურისტებთან ერთად ადგილობრივი მოსახლეობის ნახვაც იშვიათობად იქცა. Цариელია იტალიის დიდი ნაწილის, უკაცრიელ ქუჩებში კი ეროვნული ჰიმნი და სხვა სიმღერები ისმის. მოსახლეობა ასე ერთმანეთს ამხნევებს. შიშმა ევროპაში განსაკუთრებით მას შემდეგ დაისადგურა, რაც კონტინენტზე ინფიცირების შემთხვევების გავრცელების მაჩვენებელმა ჩინეთისას გადაუსწრო, რის საფუძველზეც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ ევროპა პანდემიის ეპიცენტრად გამოაცხადა. საჭიროა კომპლექსური ზომები და არა ცალკეული მოქმედებები. ნებისმიერმა ქვეყანამ სხვა ქვეყნის გამოცდილება უნდა შეისწავლოს. საჭიროა კოორდინირებული მუშაობა იმისთვის, რომ შევზღუდოთ ვირუსის გავრცელება. კომპლექსური ზომების მიღება უკვე დაიწყო ევროკავშირმა. ქვეყნებში უკვე გამოცხადდა საგანგებო ვითარება. ჩაიკეტა საზღვრები, მოსახლეობას აუცილებლობის გარეშე ქუჩაში გამოსვლას არ ურჩევენ. უწყებები კი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადავიდნენ. კორონავირუსი ჩვენი შეშფოთების საფუძველს წარმოადგენს. ვსჯელობთ იმაზე, თუ როგორ დავეხმაროთ ერთმანეთს და გქონდეს მეტი კოორდინაცია. მნიშვნელოვანია საზღვრებთან დაკავშირებული საკითხების მენეჯმენტი. მესამე ქვეყნებიდან მოქალაქეების შემოსვლა ისედაც ექვემდებარება კონტროლს და შესაძლოა დაემატოს სამედიცინო შემოწმება. თუ მგზავრს ექნება სიმპტომები და საფრთხის შემცველად იქნება შეფასებული, მაშინ შესაძლოა მას უარი ეთქვას ევროკავშირში შესვლაზე. ბევრ შემთხვევაში უკეთესია მათი საკარანტინო ზონაში გადაყვანა და სამედიცინო დახმარების გაწევა. სერიოზულად დაზარალდა ტურიზმი, რამდენიმე საკრუიზო ხომალდზე კორონავირუსის დადასტურების შემდეგ კომპანიებმა გრძელ მანძილზე მცურავი გემების ტურების 3 აპრილამდე შეაჩერეს. კორონავირუსმა ქვეყნების პოლიტიკურ ცხოვრებაზეც იქონია გავლენა. ინფიცირების გამო დიდ ბრიტანეთში რეგიონული და მერების არჩევნები გადაიდო. კრიზისი შეეხო ბიზნეს და მედიასაც. მსოფლიო მასშტაბით ყველა მაღაზია დახურა კომპანია Apple-მა. დროებით დაკეტა ვაშინგტონის ოფისი საინფორმაციო სააგენტო Associated Press-მა. შეერთებულ შტატებში კი პრეზიდენტ ტრამპის ტესტის პასუხს ელოდებიან. საკითხი მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც გაირკვა, რომ თეთრი სახლის მეთაურს კორონავირუსით ინფიცირებულ 2 ადამიანთან ჰქონდა შეხება. მათ შორის ბრაზილიის პრეზიდენტიცაა. მისი ინფიცირების შესახებ ცნობას ბრაზილიური მედია ავრცელებდა, თუმცა ბოლსონარომ ინფორმაცია უარყო. მე ვაპირებ ტესტის გაკეთებას. დიდი ალბათობით ეს უახლოეს დღეებში მოხდება. ადმინისტრაცია ამაზე მუშაობს. ტესტის სამხედრო ჰოსპიტალში ჩაგვიტარეს და მან უარყოფითი შედეგი აჩვენა. სააგენტო როიტერი წყაროზე დაყრდნობით იუწყება, რომ კორონავირუსი ნატოს ყოფილ გენერალურ მდივანს ხავიერ სოლანასაც დაუდგინდა. სააგენტოს ცნობით 77 წლის სოლანა მადრიდის ერთ-ერთ საავადმყოფოში მკურნალობს. უარყოფითი აღმოჩნდა კანადის პრემიერის ტესტი კორონავირუსზე. ამის მიუხედავად ჯასტინ ტრუდო მუშაობას თვითიზოლაციის რეჟიმში დისტანციურად განაგრძობს. გუშინ გაცნობეთ, რომ ვირუსი ჩემს მეუღლეს დაუდასტურდა. მას დაავადების მსუბუქი ფორმა აქვს და იზოლირებულ გარემოში მკურნალობს. ჩემი ტესტი უარყოფითია. ჩვენ ვფიქრობთ ყველა ოჯახზე და მოქალაქეზე. გარწმუნებთ, რომ კანადის ჯანდაცვის სისტემა იმდენად გამართულია, რომ ჩვენ სანდო ხელში ვართ. კორონავირუსი უკვე მსოფლიოს 159 ქვეყანაშია დადასტურებული. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 159,600-ამდე გაიზარდა. აქედან დღეისათვის მკურნალობის კურსს 70,700-ზე მეტი პაციენტი იტარებს. დაღუპულთა რაოდენობა 5,600-ს აჭარბებს. ჩინეთში, საიდანაც ვირუსი გავრცელდა, ინფიცირების მაჩვენებელმა მნიშვნელოვნად იკლო. გასული დღე-ღამის განმავლობაში გარდაცვალების 13 და ინფიცირების 11 ახალი შემთხვევა დადასტურდა. სულ კორონავირუსისგან 73,000 გამოჯანმრთელდა. როგორც იცით, პრეზიდენტ დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებით შეერთებულ შტატებში საგანგებო მდგომარეობა ამოქმედა. ქვეყნის ეროვნული გვარდია ადგილობრივ ხელისუფლებებს ვირუსის პრევენციის მართვაში ეხმარება. 16 შტატში შეწყდა სასწავლო პროცესი. მთელი ქვეყნის მასშტაბით უქმდება საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებული ღონისძიებები. ჩვენი კორესპონდენტი დემნა დევდარიანი ვაშინგტონიდან უფრო დეტალურად გვიაბობს, როგორ იცავს თავს შეერთებული შტატები კორონავირუსისგან. დონალდ ტრამპმა ხუთშაბათს ოვალური ოფისიდან შენგენის ზონის ქვეყნებთან ავიამიმოსვლის შეჩერების შესახებ ამერიკელ ხალხს ამცნო. ხოლო მეორე დღეს, ანუ გუშინ, თეთრი სახლის ვარდების ბაღიდან მან საკუთარი გადაწყვეტილება გაახმოვანა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე საგანგებო ვითარების შემოღების შესახებ. მიუხედავად თეთრი სახლის ადმინისტრაციის ხანგრძლივი ოპტიმიზმისა, რომ ქვეყნის ტერიტორიაზე კორონავირუსის გავრცელების საფრთხე მინიმალური იყო, მათ მაინც მოუწიათ უსაფრთხოების გადამწრელი ზომების მიღება. სტაფორდის აქტი, რომელიც 1988 წელს მიღებული
ფედერალური კანონია, ძირითად შემთხვევებში მოქმედებს ბუნებრივი კატასტროფების დროს. თუმცა პრეზიდენტმა ტრამპმა, ისევე როგორც 2000 წელს პრეზიდენტმა კლინტონმა, ის ვირუსთან საბრძოლველად დაამოქმედეს. გუშინდელი ბრიფინგიდან შევიტყვეთ, რომ პრეზიდენტი დამატებით ფედერალური ბიუჯეტიდან გამოყოფს 50 მილიარდ ამერიკულ დოლარს ვირუსთან საბრძოლველად. ასევე სპეციალურ სასესხო შეღავათებს დაუწესებს სტუდენტური ვალის მქონე მოქალაქეებს. ასევე მოეწყობა სპეციალური საპარკინგო ზონები, სადაც ამერიკის მოსახლეობას შეიძლება მანქანიდან გადაუსვლელად მიიღონ ტესტირებები და მიიღონ სწრაფად ტესტირების შედეგები. თუმცა ჯერჯერობით უცნობი რჩება, თუ სად მოეწყობა აღნიშნული ლოკაციები და როდის. მე ოფიციალურად ვაცხადებ საგანგებო მდგომარეობას, ამასთან მივიღე ზომები, რომ გამოიყოს 50 მილიარდი დოლარი თანხა შეერთებული შტატების მთელ ტერიტორიაზე ვირუსის გავრცელებასთან ბრძოლას მოხმარდება. აუცილებელია ყველა შტატში დაუყოვნებლივ მოეწყოს საგანგებო დახმარების ცენტრები. საგანგებო სამსახურების ფედერალური ორგანოების დახმარებით უკვე არსებობს ახალი ტესტი. პროცესი, რომელიც აქამდე ჩვეულებრივ კვირებს მოიცავდა, ახლა რამდენიმე საათში იქნება შესაძლებელი. ადგილები, სადაც მოქალაქეები ტესტს გაივლიან, კვირას გახდება ცნობილი. ჩვენი მიზანი კორონავირუსის შეჩერებაა. ამერიკის 49 შტატის მასშტაბით COVID-19 ინფიცირების 2200-ზე მეტი შემთხვევაა გამოვლენილი. საგანგებო ვითარება მოქმედებს 30 შტატში. ყველაზე მეტად ქვეყნის შიდა ტერიტორიაზე ვირუსის გავრცელების მაჩვენებელი დაფიქსირებული არის ვაშინგტონის, კალიფორნიისა და ნიუ-იორკის შტატებში. 16 შტატში გაუქმებული არის სკოლები და ორგანიზაციის უმრავლესობა, ასევე უნივერსიტეტები გადასულნი არიან სწავლებისა და მუშაობის ონლაინ რეჟიმზე. 6 შტატში გაგზავნილი არის ეროვნული გვარდიის 1000 ოფიცერი, რომელიც ადგილობრივ ხელისუფლებას დაეხმარებიან როგორც საკვები პროდუქტების, ასევე მედიკამენტების ადგილზე ადმინისტრირებაში. ისეთმა ცნობილმა შოუებმა შეაჩერეს პროდაქშენი, როგორებიც არის ელენისა და ტრავერნუას შოუები. ასევე Netflix-მა დროებით შეაჩერა ფილმებისა და სერიალების წარმოება. და ეხლა კარგი ამბავი, პირველადი ტესტით კორონავირუსი დაამარცხა იტალიაში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქემ თამარი ლურიძემ. მას ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ. საქართველოს მოქალაქე აცხადებს, რომ ვირუსი მარტივ ფორმებში გადაიტანა, საავადმყოფო უკვე დატოვა და ამჟამად კარანტინშია. თამარი ლურიძემ მადლობას უხდის როგორც საქართველოს საელჩოს იტალიაში, განსაკუთრებით კონსულს თამარ ჩეულიშვილს, ისე საავადმყოფოს, სადაც მკურნალობდა და როგორც თავად აცხადებს, მაქსიმალური ყურადღების ქვეშ იყო. ჩემს შემთხვევაში მკურნალობა მიმდინარეობდა სუბუქად, ასე რომ ვთქვათ, მედიკამენტი ჩარევის გარეშე, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად სიმპტომები არ გამოირჩეოდა, ჩემს შემთხვევაში ეს დაავადება სუნთქვის გაძნელება არ მქონია და საბედნიეროდ არც პნევმონიაში გადაზრდილა. შესაბამისად, მხოლოდ კვებით რაციონი იყო მდიდარი, რომ ვიტამინებით გაეჯერებინათ ორგანიზმი. საავადმყოფოში დავყავი 10 დღე. 10 დღის შემდეგ, ანუ მე-11 დღეს გამიკეთეს ტესტი, რომლის პასუხიც აღმოჩნდა ნეგატიური და ამის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მე გადავეყვანეს სასტუმროში, სადაც გავდივარ სავალდებულო საკარანტინო პერიოდში. გამიკეთეს მეორე ტესტი, რომლის პასუხიც ველოდებით ხვალ ან ზეგ, ჯერ არ ვიცით ზუსტად მრავალი პაციენტის ტესტირებიდან გამომდინარე, პერიოდი ცოტა დაუზუსტებელია, მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გავუხადო საქართველოს მთავრობას, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გვერდში მიდგნენ, ასევე განსაკუთრებული მადლობა საქართველოს საელჩოს და საკონსულოს, რომელიც 24 საათის განმავლობაში კონტაქტზე იყვნენ ჩემთან, ჩემ ოჯახის წევრებთან და გვეხმარებოდნენ ყველანაირად. ეს იყო საქართველოს მოქალაქე იტალიაში, რომელსაც პირველადი ტესტის მიხედვით აღარ აქვს კორონავირუსი და გამოჯანმრთელდა. ქვეყნიდან, სადაც ეს ვირუსი დაიბადა, სულ უფრო იმედის მომცემი მონაცემები გვესვის. როგორ მოახერხა ჩინეთმა COVID-19-ის დამარცხება? საქართველოს ელჩი ჩინეთში არჩილ კალანდია გაგვიზიარებს ჩინურ გამოცდილებას, ის პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ წინა ჩართვა რო გქონდა, ჩვენ პირველი კითხვა იყო, როგორ ხართ, როგორ გრძნობთ თავს? ეხლა მე მგონი პირიქით უნდა გკითხოთ, ასია სიტუაცია ნამდვილად ჩინეთში? მოგესალმებით. დიახ, ნამდვილად ასეა. თებერვლის ბოლოდან მოყოლებული საგრძნობლად გაუმჯობესდა სიტუაცია ჩინეთში. საგრძნობლად იკლო დაინფიცირებულთა რიცხვმა და მნიშვნელოვნად შემცირდა გარდაცვლილთა რაოდენობაც. მაგალითისთვის, რამდენიმე დღის წინ
დაახლოებით 9-10 მარტს 23,500 ადამიანი იყო ქვეყანაში ინფიცირებული, ხოლო დღეს ბოლო მონაცემებით ეს ციფრი 12,000 ადამიანია შემცირებული. თქვენ ხომ არ გვეტყვით, აი როგორ მოახერხა ჩინეთმა, ძალიან დიდი ქვეყანაა, მასშტაბი გავრცელების ძალიან დიდი იყო, აი რომ გაგვიზიაროთ, ვიცით რომ რაღაც პროცესებში ჩართულები იყავით თქვენც და რომ გაგვიზიაროთ ეს გამოცდილება, ასე ვთქვათ, შორიდან დისტანციურად და მე გითხრათ, რამდენად თანმიმდევრულ და სწორ ნაბიჯებს დგამთ თქვენი გადასახედიდან აქ საქართველოში. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა ებრძოლო წარმატებულად ამ კორონავირუსს. დიახ. მას შემდეგ, რაც უხანში გამოცხადდა საკარანტინო რეჟიმი და შემდეგ მთელ ჰუბეის პროვინციაში და შემდეგ უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით გატარდა და დღემდე ტარდება მკაცრი სანიტარული და საკარანტინო ზომები, 1,5 მილიარდი მოსახლეობა აქტიურად ერთიანად ღომით და მაღალი თვითშეგნებით და სამოქალაქო პასუხისმგებლობით ზედმიწევნით ასრულებდა ხელისუფლების მიერ მიღებულ და შემუშავებულ შესაბამის ზომებს, რომელიც ცხადია არ იყო სასიამოვნო, შექმნა გარკვეული დისკომფორტიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ძალიან კარგად ჰქონდა გასნობიერებული, რომ ეს იყო აუცილებელი ზომები იმისთვის, რომ არ ყოფილიყო ფართო გავრცელება ამ ვირუსის. პიკი ამ ქვეყანაში იყო თებერვლის შუა რიცხვებში, ხოლო ფაქტიურად 20 თებერვლის შემდეგ ნელა-ნელა იკლო დაინფიცირებულთა რაოდენობა. ეს ყველაფერი შედეგი არის მკაცრად დაცვის საკარანტინო რეჟიმის, მკაცრად თვითიზოლაციის და ზედმიწევნით შესრულება ყველა იმ მოთხოვნის, რომელიც ადგილობრივი თავრობებისგან იყო გაცემული მოსახლეობის მიმართ. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ საგრძნობლად შემცირდა და ბევრად გაუმჯობესდა ქვეყანაში ვითარება, არ შენელებულა და არ ასე ვთქვათ დასუსტდა ეს მკაცრი ზომები. პირიქით, აქ ერთხმად და ასე ვთქვათ თანადგომით ჩინეთში მიაჩნიათ, რომ ჯერ კიდევ ბრძოლა არ არის საბოლოოდ დასრულებული და აგრძელებენ მკაცრად შესრულებას ყველა იმ პირობის. ჯერ საკმაოდ რთულია იმის თქმა, თუ როდის დასრულდება ეს პროცესი საბოლოო წარმატებით, მაგრამ თავარია, რომ ეს პროცესი დაწყებულია და შემიძლია გითხრათ, რომ დროის ამბავია, მე ზუსტად რა თქმა უნდა ვერ გეტყვით, მაგრამ დიდი იმედი გვაქვს და დიდი იმედი აქვს, რომ უახლოეს პერიოდში ეს ვირუსი ამ ქვეყანაში საბოლოოდ იქნება დამარცხებული და ასევე დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე გახსნიან კარანტინს და ჩვენი თანამემამულეების, რომლებიც იმყოფებიან რამდენიმე მათგანი ქალაქ უხანში, შეძლებენ როგორც იქნა ამ კარანტინიდან კი ბატონო, რადგან შეეხეთ ამ თემას, მაშინ აქვე ვისარგებლოთ შემთხვევით და გითხავთ, როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ზოგადად უხანში მცხოვრებისაც და ალბათ მთელი ჩინეთის მასშტაბისაც საქართველოს მოქალაქეები თუ იმყოფებიან. როგორც კი ქალაქ უხანი და ჰუბეის პროვინცია დაიკეტა კარანტინის გამო, ფაქტიურად 25 იანვრიდან საელჩო დღემდე საგანგებო რეჟიმში ჩვენ მუდმივ კავშირში ვართ ჩვენს თანამემამულეებთან, ჩვენი მოქალაქეების დიდმა ნაწილმა დატოვა ბოლო თვენახევრის განმავლობაში ჩინეთი, მოგეხსენება თებერვლის დასაწყისში ჩვენ განახორციელეთ ოპერატიულად ევაკუაცია ქალაქ უხანიდან ჩვენი თანამემამულეების ორ ნაწილად. შემდეგ უკვე თებერვლის მეორე ნახევარში მოვახდინეთ ჩვენი 34 მოქალაქის ტრანსპორტირება ქალაქ ურუმჩიში შევკრიბეთ და შემდეგ მათი ტრანსპორტირება საქართველოში. დღეს ჩვენი რამდენიმე თანამოქალაქე, რომელიც დარჩა და გადაწყვიტა იქ გაატაროს საკარანტინო პერიოდი ქალაქ უხანში, ჯანმრთელად არიან, პირადად მე კონსულს, ასევე კონსულს მუდმივი კავშირი აქვს მათთან. ასევე ჩვენ კავშირში ვიმყოფებით ცხადია სხვა ჩვენ თანამოქალაქეებთანაც, რომლებიც არიან სხვადასხვა რეგიონებში ქვეყნის. საბედნიეროდ თითოეული მათგანის მდგომარეობა ჩვენი ბოლო მონაცემებით არის კარგი, ჯანმრთელად არიან და რაც თავარია ძალიან მკაცრად და მაღალი თვითშეგნებით იცავენ იმ ყველა აუცილებელ ზომებს, რომლებიც კი ბატონო, ანუ ვიდრე არ არსებობს, ასე ვთქვათ, უშუალოდ კონკრეტული მედიკამენტი, პრეპარატი თუ ვაქცინა, თავარი რაც უნდა გაითვალისწინოს ნებისმიერმა ქვეყანამ, მოქალაქეებმა, ეს არის წესები და მხოლოდ ამ წესების მკაცრი დაცვით შეიძლება ვირუსს გამკლოთ და ამის კარგი მაგალითია ჩინეთი, ასე არ არის? სანამ ვაქცინა არ იქნება შემოსული ფართო გავრცელებაში და უახლოეს თვეებში ეს შეიძლება დიდი ალბათობით არ მოხდება სამწუხაროდ,
აქედან გამომდინარე, ნათელი მაგალითი გვაქვს იმისა, რომ ზედმიწევნით შესრულება იმ აუცილებელი პირობების. ეს არის საჭიროების შემთხვევაში თვითიზოლაცია, მაქსიმალურად ჰიგიენური ზომების დაცვა. ერთის მხრივ შეიძლება ეს ყველაფერი მარტივად ჩანს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მთელ მსოფლიოში საკმაოდ რთული შესასრულებელი ყოფილა ბევრ ქვეყანაში. სამწუხაროდ ჩვენთანაც არის, მაგრამ საბედნიეროდ ეს ერთეული შემთხვევებია. ამიტომ ეს არის მაქსიმალური თვითიზოლაცია იმ შემთხვევაში, თუ რამე გაციების ან კორონავირუსის ნიშნები შეიმჩნევა და ჰიგიენის, დეზინფექციის დაცვა ყოველდღიურად, ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენს საელჩოშიც, ჩვენი თანამოქალაქეებთანაც, ვისთანაც მუდმივ კავშირზე ვართ, კაცრად ვიცავთ ეს ხელების დაბანა იქნება, დეზინფექტორების დამუშავება, ასე და ასე შემდეგ. ამიტომ დღევანდელი დღის ასე ვთქვათ, წარმატებული მაგალითი არის ის, რომ კაცრად ზედმიწევნად იმ პირობების დაცვა, რასაც მთავრობა აცავს. კი ბატონო, და ბოლოს კიდევ რომ გაგვიმეოროთ ეს იმედის მომცემი მონაცემები, რომ ჩვენც იმედი ვიქონიოთ, რომ ახლო მომავალში, ესე ვთქვათ, უფრო პოზიტიური შედეგი გვექნება კორონავირუსთან ბრძოლაში. ანუ დაინფიცირების რამდენი შემთხვევა დაფიქსირდა ბოლო დღე-ღამის განმავლობაში ჩინეთში და გამოჯანმრთელების რამდენი? გეტყვით, საერთო ჯამში ჩინეთში დღევანდელი დღის მონაცემებით დაინფიცირდა 91,000 ადამიანი. გამოჯანმრთელდა თითქმის 68,000 ადამიანი. სამწუხაროდ გარდაიცვალა დაახლოებით 3,000. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი კლება, როგორც დაინფიცირებულთა რიცხვის, ასევე გარდაცვლულთა რიცხვის. აქედან გამომდინარე, ეს მონაცემები კიდევ უფრო შემცირდება უახლოესი დღეების განმავლობაში და შეიძლება რამდენიმე ასეულამდეც კი დავიდეს მაგალითად აპრილის პირველ რიცხვებში. ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება ერთ ვიტყოდი, როგორც მოგეხსენებათ, ეს ჩვენი Facebook-ის მეშვეობითაც გავრცელდა, სულ რამდენიმე წუთი წინ სიჩუანის მთავრობამ საქართველოს გადასცა უსასყიდლოდ სწრაფი ტესტები. ეს ნათელი დადასტურება საქართველოსა და ჩინეთს შორის არსებული მტკიცე მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობების საელჩოს აქტიური ჩართულობით, სტადია და ჩვენ შესაბამის უწყებებთან კოორდინაციით ეს ტესტები უკვე გადმოგვეცემა უახლოეს პერიოდში და გამოემგზავრება საქართველოში. ასე რომ სარგებლობთ თქვენი ეთერით და დიდ მადლობას ვუხდით ჩინეთის მთავრობას და განსაკუთრებით სიჩუანის პროვინციის ხელმძღვანელობას ამ გადაწყვეტილებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ კალანდია, საქართველოს ელჩი ჩინეთის რესპუბლიკაში საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს ქრონიკა ამით დასრულებულია, უკაცრავად ქრონიკა 8-ზე ამით დასრულებულია. მე სამშაბათამდე გემშვიდობებით. დროებით.